გამორჩეაზე ისიც რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის თანამედროვე ქართული ლიტერატურისთვის და საბოლოოდ მას უამრავი კითხველი ყავს საქართველოში და მისი წიგნის ყოველი ახალი წიგნის გამოჩენას მართლაც მოუთმენელია ხოლმე ისი კითხველები დღეს გვაქვს ესე კიდევ ასეთი მნიშვნელოვანი ბედნიერი დღე ეს არის წიგნი იმ საქართველოს შესახებ რომელიც მის მიერ არის შეთხზული და მოქმედება ხდება 1911 წელს მაგრამ 1911 წელი და საქართველო არ არის რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში და არის ესე იგი დამოუკიდებელი სამეფო და აი 1911 წელს ისეთ თავგადასავლები ხდება ამ ქვეყანაში რომელიც ალბათ მე ვფიქრობ მარტო გიო შეეძლო მოეგონებინა სიუჟეტური თვალსაზრისით ამას დიდი ხანი ვფიქრობ აი აღარ მოვაბიჭა მე ზამთარში წერ და აღარ დაამთავრდა მე ფიქრე ასგველი იქნა ორ ასიდან მე ზამასი და ნაბეჭდი უარეს ეს არ კიდე ფხელია ხო და აღარ დაამთავრებდი მე ყველა დაახოცე და დაამთავრდა ყველა ახლობით ასე ვერ მოგიხვებით ძალიან სქელია რომ სროლაკია ბევრიში სიყვარულიც არის გაუბედურებული ხალხი ბევრია როგორც ჩვენთან და აი ესე როგიცა ხეთ ხუმრობის გარეშე როგიცად რაღაცა ამოცანები მქონდა ფორმების მხრივ რომ აი ცუდი კლიშეებით მოყვე რაღაც ამბავებით და აი გამოცდილი ისინი ჩვენ კომუნისტების დროს ესე იყო ერთხელ მასოს ერთი ხუთაზეთ ნაცნობ ყავდა და მულტფილმი იყო ხო რა იყო ეს სოფლის მაშენებელი ხო და ჩვენ რომ მულტფილმი ყავს იბერიამ ღეროდა და ეს მამალი და ეს აშენებდა ხო და გასვენებაში ვიყავი ვენაში და იმან მომიყვა ამ მულტფილმის გაშიფრა რომ მამალი არის აღმას კომის თავმჯდომარე ის ობეხე აქვიან ვინც არ შემდეგი მელია და ასე მაშინ ასე იყო რა ვქნა ალეგორიებით რომ აი ირიბად რამდენად კარგად იტყვის ავტორი ათქმე მულტფილში არ იყო ხო და მიდოდა რომ აი ეს გაცვეთილი ისე რომ ვიღაცა გონია ვითომ ეგრეა სამგი არის საქართველოს დედოფალი ხო? ხო სამგია ხო ასე წინასწარგეულებით უცებ დაარიც ეს მარტო ზოგი მომზადებული კითხვები და წოლობული ეჯვარი რომ გადაროიცხვით რომ რამდენი ადგილას ეჯვარის გადაწყვეტა მომიწევთ მაინც არ შეშინებდა რაღაც კომიტეტი მოა რა ქვია რა შეგვიძლია და კომიტეტი მას მაინც მოვივიდა ხო აქ არა თავი გმირი ამ წიგში ბევრი თავი გმირი ერთი 20 ხო და ან სიმერლები არიან და მე ჩამოგდება უნდა როგორც და დაღაჭი ხდება ახლა რაღაცა რაღაცა უყარს რომანული ეპიზოდი და ნერვიულობა თბილისი ეს შეცხობა რაღაცები ой მო ასეთი ამბავია მაშინ ყველაფერია მოგე ოპერაციაც უნდა მაგრამ თავი იმერლები და ბაფანაკები ხვარი საერთოდ მოსასხამის და დაშნის რომანები ეს არის რაღაცა ხანჯლის და ბაფანაკების ეს ისიც მომივიდა შეკითხვა. სათავოზე რას გეტყვით? სათავო რატო ქვია მომედი გულზე მოხდე? აა რო წაიკითხო? აა ეს როგორ არის? სათავო ქვია წიგნი და არაფერი ის არ არის. წიგში არის სამკაული და ზურ მოხდე რა აპრიკულა. ზურუსების მიწები და ის არის მორიდებული ზურ მოხდე თვითონ. კაპარვაიცის და მამაიცის. კარგი. უცოდი კარგია რა. ანუ ცხენია და ხო. და მომტეგარი და ამას სხვა ისეთ გძელი სათამურია სხვა. და მეორე ნაწილი სულ მოცრილია. პირველი სიტყვა იყო და ორიდებული ზურმუხტი და საქართველოს უკანასკნელი დედოფალი იზაბელა. აა იმპერატრიცა იზაბელა, თუ საქართველოს იმპერატორი ხავს. რაკავშირი ფეხბურთსა და ლიტერატურას შორის? აი ესეთი კითხვა. რა კითხე? კამიუმ თქვა რა, კამიუს ცნობილი ციტატა, რომელიც ბავშვობიდან ვიცოდით ჩვენ კლასას ეწერა ბლოკნოტში და მე კამიუს წიგნებში არ ვინახა. ეგრე არ წამოკითხავს კამიუ, მაგ ციტატამდე მიუსულება. ყველაფერი რაც ვიცი ადამიანის ზნეობისა და ქცევის შესახებ ფეხბურთს უმადლოდა და ეწერა ალბერ კამიუ, ხო ეს და ჩვენ არ ვიცოდით ვინ იყო ალბერ კამიუ.
მან ამ სკოლაში დიდი ფეხბურთის სურათები ბლოკნოთ და პირველ გვერდზე ეწერა ეს აი ეს კავშირია რა ოდესღაც როცა ფეხბურთი ძალიან თავისუფალი თამაში იყო ძალიან მაგარი იყო ადამიანის ხასიათის და აი რაღაცების და მე ფეხბურთი არის დიდი სოციალური ფენომენი და დიდი ისტორია აქვს რა ქვია თავისებური და საინტერესო როგორც ალბათ არც ეს სპორტსა ეგ არის თორე დღეს ეხა ფეხბურთი რა ჩავს და გადაგვიხადეს მიმდინარე სამომავლო დღეს ათი არ არის კი ვასხობი არ იყო და რაღაც მაგრამ ყველა ხალხი თამაშობს რა ჩემი არა მე დინტიფში გაქვს ლენონის და მაკარტნის ტექსტები თარგმნი და ანუ საერთოდ წერის დროს თუ უსმენთ ხოლმე მუსიკას და არა წერის დროსაც შეშუათად უსმენ სიმახლეობით ანუ უბრალოდ ჩანართი იყო და აი გვიან ღამე როცა გიძია მაშინ შეიძლება რაღაცებს უსმენო საკმაოდ დარეგემობებს მაგრამ ნუ ჟანრში ვერ განვითარდი ისე რომ რაღაცა აი ოპერები რაღაც რაღაცებს უსმენ რა ბაიატებს ყველაფერს არა მაგ ეს ისა ესე გიჟდა ესე ნიფა მელომანი და მე ვერ განვითარდი და რა ტექსტები უფრო მაინტერესა, აი პატარა ვიყავ, მახსოვს რა. ისუ მაინ ამ ნიჩო როზე ეს რა ტექსტ მასწავლა გამაგე. აი ეს ის ხონდა რა. თუ მე ეს რაღაც ეს ჩვენ დროს ეს იყოს ბარდები და ვისოცკი და რაღაცები იქ ვიგებ ტექსტის მაინტერესებს. თუ იქ სამყარო იყო და აქ მუსიკით ვერ ვიქნით სამყაროს. ხო, ყველა ადამიანი ვერ ეფაში აკაკა. ეს არის ნიშანი რომ და დავთავრე.